და ესპერანსა შიმწერალ გიორგი მაისურაძის ახალი წიგნის პრეზენტაცია შედგა. დაკარგული კონტექსტები ესეებისგან შემდგარი კრებულია, რომელშიც ავტორი ვარდების რევოლუციაზე, დასავლურ ღირებულებებზე, საბჭოთა ეპოქასა და რელიგიაზე საუბრობს. დაკარგული კონტექსტები გიორგი მაისურაძის მეოთხე წიგნია. ჟურნალ ცხელ შოკოლადში დაბეჭდილ ესეებს თავი ერთად მოუყარა და წიგნად გამოსცა. ეს არც მხატვრული ნაწარმოებია და არც დოკუმენტური მასალა. ეს უბრალოდ მსჯელობაა იმ კონტექსტებზე, რომელსაც ცხოვრებაში ხშირად ვაწყდებით. როდესაც კითხულობ წიგნს, თუ არ გეტკინა, თუ არ აგაღელვა და თუ არ შეგაწუხა რაღაც გარკვეული სულიერი დისკომფორტი არ განიცადე, მაშინ ეს ყოფილა ყვითელი პრესა, ეს ყოფილა ბულვარული ლიტერატურა. ავტორი წიგში დასავლეთის ღირებულებებზე საუბრობს. გიორგი მაისურაძემ უკვე ზუსტად იცის, რა ტიპის მკითხველი ეყოლება. ყველა ადამიანი, ვინც დაინტერესდება ამ თემატიკით და ვინც მზად არის კრიტიკული დამოკიდებულება ქონდეს თანამედროვეობის მიმართაც, საქართველოს წარსულის მიმართაც და იმ ღირებულებათა სისტემის მიმართ, რომელთაც დღეს ვარსებობთ, თან ისე თითქოს ეს ჭეშმარიტებები იყოს. სანტა ესპერანსაში გამართულ წიგნის პრეზენტაციას უამრავი ადამიანი დაესწრო. ჩემი აზრით ეს არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ზუსტი სტილისტურად თუ ემოციურად მცდელობა იმისა, რომ არამხოლოდ კონტექსტებისგან დაცლის სივრცე ამოავსოს ავტორმა, არამედ საერთოდ დაკარგული ეპოქა და დააცოცხლოს. წიგში მწერალი რელიგიაზეც მსჯელობს. პრეზენტაციის შემდეგ ის კრიტიკას, განსხვავებულ აზრებსა და შთაბეჭდილებებს ელოდება.